სომხეთის შეერაგებულ ძალებს ულოცავ 27 წლის იუბილეს. ჩვენ გვაქვს ძალიან ამ წლების განმავლობაში მეგობრული ურთიერთობა. ხაზგასმით მინდა აღნიშნო ბოლო წლებში ჩვენი ურთიერთობის ინტენსიფიკაცია, რაც გამოიხატება მრავალ ეროვნულ სწავლებებში სომხეთის შეერაგებულ ძალების მონაწილეობით და გვახარებს ის ფაქტი, რომ ეს თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება. სუახლახან ქონდა შეხვედრა სომხეთის თავდაცვის მინისტრთან, რომელმაც კვლავ გამოხატა მზადყოფნა ამ თანამშრომლობის მომავალშიც გაგრძელების. ასევე მინდა ვთქვა, რომ სუახლო მომავალში იგეგმება ორმხრივ ურთიერთობის ფარგლებში ჩემი ოფიციალური ვიზიტი სომხეთში, ასე რომ გვაქვს ძალიან კარგი პოზიტიური დინამიკა, რაც გვაძლევს საფუძველს მომავალში ასევე ჩვენი თანამშრომლობის თავდაცვის სფეროში გაღმავებისთვის.